რესლინგ საფუძველი მე-19 საუკუნეში დაედო. მისი განვითარება ამერიკაში და ევროპაში დამოუკიდებლად მოხდა, თუმცა საბოლოოდ გაერთიანდა და ერთიან გლობალურ ფენომენად გადაიქცა. ამ პერიოდში რესლინგი იყო ცირკების შოუს ნაწილი, მებრძოლების თავაზობდნენ მაყურებელს მათთან შეჯიბრებას და ამით მათი პოპულარობა იზრდებოდა. მე-20 საუკუნის დასაწყისში პროფესიონალური რესლინგი განსაკუთრებით პოპულარული გახდა ჩრდილოეთ ამერიკაში. სწორედ ამ დროს დაიწყო სხვადასხვა რეგიონალური ორგანიზაციების ჩამოყალიბება. ბრძოლები შოუდ გადაიქცა, სადაც მატჩები ნაწილობრივ იდგმებოდა. ორგანიზატორებმა ის მეტი სანახაობით გაამდიდრეს, დაამატეს დრამატული სიუჟეტები და პერსონაჟები. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მებრძოლი და ამ საქმის პიონერი იყო ფრენკ გოტჩი. მის სახელს უკავშირდება სხვადასხვა მოძრაობები, როგორებიცაა toe holding, crossface, hammerlock. ეს მოძრაობები MMA-შიც აქტიურად გამოიყენება. შოუ ბიზნესის შექმნა. რადიო და ტელევიზიის განვითარებამ რესლინგი მასობრივ მედიაში ცნობადი გახადა. 1958 წელს ჩამოყალიბდა რესლინგის ეროვნული კავშირი NWA, რომელიც გახდა სხვადასხვა პატარა ორგანიზაციების გაერთიანების მცდელობა. ამ პერიოდიდან დაიწყო პოზიტიური და ნეგატიური გმირების კონცეფციების განვითარება. ცნობილი სუპერვარსკვლავი იყო Gorgeous George, რომელმაც დანერგა დრამატული პერსონაჟების და ქარიზმის მნიშვნელობა. პარალელურად იაპონიაში და მექსიკაში რესლინგი კულტურის მნიშვნელოვანი ნაწილი გახდა. იაპონიაში პურო-რესლ ძლიერი, ტექნიკური და ძლიერი დარტყმების ელემენტები. ხოლო მექსიკაში ლუჩა ლიბრე სწრაფი ტემპით, აკრობატიკით და ნიღბიანი რესლერებით ხასიათდება. რესლინგის ოქროს ხანა. 1980-იანი წლები იყო პროფესიული რესლინგის ნამდვილი რევოლუციის პერიოდი. ვინს მიკმენმა რესლინგის მსოფლიო ფედერაციის WWF-ის შექმნით, დღევანდელი WWE, სრულიად შეცვალა რესლინგის რეალობა. მისი სტრატეგია იყო რეგიონული ორგანიზაციების გაერთიანება და ერთ დიდ ბრენდად გადაქცევა. 1985 წლის 31 მარტი, ნიუ-იორკი, Madison Square Garden არენა. 19121 მაყურებელი არენაზე და მილიონზე მეტი კი ტელევიზორებთან რესლინგის ისტორიაში პირველი დიდი ღონისძიების დაბადების მოლოდინში არიან. ეს არის WrestleMania. შოუ 9 მატჩისგან შედგებოდა, მათ შორის კი იყო მთავარი ივენთი, Hulk Hogan და Mr. T, Paul Orndorff-ის და Roddy Piper-ის წინააღმდეგ. ბრძოლა 13 წუთი და 34 წამი გაგრძელდა. ცნობისთვის 2024 წლის WrestleMania-ს მთავარი ივენთის ხანგრძლივობა 33 წუთი და 25 წამი იყო. თან ახლა WrestleMania არა ერთი, არამედ უკვე 2 დღის განმავლობაში ტარდება და მატჩების რაოდენობაც თითქმის გაორმაგებულია. დავუბრუნდეთ პირველ შოუს, სადაც რინგზე არეულობაა. კოვბოი ბობ ორტონმა შემთხვევით ჩაარტყა პოლს, Hulk Hogan-მა ისარგებლა ამ მომენტით და გამარჯვება მოიპოვა. ამ ღონისძიებაზე ვინსმა გამოიყენა ჰოლივუდის ვარსკვლავები და მუსიკოსები, რამაც უფრო მეტი მაყურებელი მიიზიდა. სინდი ლოპერი, ცნობილი პოპ მომღერალი, რომელიც მხარს უჭერდა ვენდი რიხტერს. მუჰამედ ალი, ლეგენდარული მოკრივე, რომელიც სპეციალური მსაჯის როლში მოგვევლინა. Mr. T, The A-Team-ის ვარსკვლავი, Hulk Hogan-ის პარტნიორი იყო მთავარ ივენთზე. ლიბერაჩე, პიანისტი, რომელმაც შოუს გახსნის ცერემონიაში მიიღო მონაწილეობა. ნიუ-იორკ იანკისის ყოფილმა მწვრთნელმა ბილი მარტინმა კი რინგის დიქტორის როლი მოირგო. პირველი WrestleMania გახდა სპორტული გასართობი ინდუსტრიის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი. მოგებამ $4 მილიონ მეც მიაღწია და ეს გახდა პირველი შემთხვევა, როდესაც რესლინგმა შოუ ბიზნესში ჰოლივუდის დონის მნიშვნელობა მოიპოვა. ეს შოუ საფუძველი გახდა WrestleMania-ს როგორც ყოველწლიური სუპერშოუს ჩატარების, რომელიც დღესაც რესლინგის უდიდესი ღონისძიებაა. კონკურენცია. 1995-2001 წლებში WWF-სა და WCW-ს შორის ეპოქალური დაპირისპირება მოხდა.
ეს ბრძოლა მიმდინარეობდა ორშაბათ ღამეს ორ მთავარ გადაცემას შორის. ესენი იყო WWF-ის Raw და WCW-ს Monday Night Raw. ყველაფერი კი 1995 წელს დაიწყო. ტედ ტერნერმა გადაწყვიტა, რომ მის ორგანიზაციას WCW-ს შეექმნა Monday Night Raw და პირდაპირ ეთერში გაეშვა. ტედმა დაიწყო კონკურენტი ორგანიზაციის ვარსკვლავების გადაბირება და მათ უკეთეს ხელფასებს თავაზობდა. პირველი დიდი დარტყმა WWF-მა 1996 წელს მიიღო, როცა კევინ ნეში და სკოტ ჰოლი მილიონიანი კონტრაქტების სანაცვლოდ გადავიდნენ WCW-ში და დაარსეს ცნობილი დაჯგუფება NWO Hulk Hogan-თან ერთად. Monday Night Raw 83 კვირის განმავლობაში რეიტინგში სჯაბდიდა კონკურენტ შოუს. ამის მთავარი მიზეზი იყო NWO-ს სიუჟეტები, რეალისტური ამბები და ახალი ვარსკვლავები. ამ პერიოდში WWF-ი სერიოზულ კრიზისს განიცდიდა. ორგანიზაციას ჰქონდა დავალიანებები, შოუებიდან შემოსავალი არასახარბიელო იყო, რესლერების ხელფასების გადახდაც პრობლემატური გახდა. ამის გამო ვინს მოუწია ჩემპიონი ბრეთ ჰარტის გაშვება, მაგრამ ეს არც ისე ლამაზად გამოუვიდა. 1997 წელი 9 ნოემბერი, მონრეალი, კანადა. ბრეთ ჰარტი შონ მაიკლის წინააღმდეგ ბრძოლა WWF-ის ტიტულისთვის. ბრეთ ჰარტს სურდა, რომ საკუთარ ქვეყანაში არ დამარცხებულიყო. ის ვინს მიკმენს დაპირდა, რომ ტიტულს მოგვიანებით საღამოს დათმობდა, მატჩის სცენარით სწორედ ამას ითვალისწინებდა. მაგრამ მიკმენი მას არ ენდოდა მის ზურგს უკან მატჩის სცენარი შეცვალა. ერთ-ერთ მომენტში, როდესაც შონი საფირმო შარპშუთერს უკეთებს ბრეთს, ვინსმა მიანიშნა საჭს, რომ მატჩი დაესრულებინა. რეალურად ბრეთ ჰარტი არ დანებებულა, მაგრამ ის მაინც დამარცხებულად გამოცხადდა და საჩემპიონო კამარი შონს გადასცეს. ჰარტი ამ ფაქტით გაცხარებული იყო. ვინს პირდაპირ რინგიდან შეაფურთხა და გასახდელში ფიზიკურადაც გაუსწორდა. ეს ისტორია მონრეალის ინციდენტის სახელით არის ცნობილი და მეორენაირად მონრეალ სკრუჯობსაც ეძახიან. ისედაც კრიზისში ყოფი კომპანია ამ ამბის მერე უარეს სიტუაციაში აღმოჩნდა და რადიკალური ცვლილებების საჭიროება დადგა. ვინს მიკმენმა ეგრეთ წოდებული ერეთიუდ ერა დაიწყო. უფრო აგრესიული, რეალისტური და შოკისმომგვრელი შოუებით. სადაც თავადაც აქტიურად მონაწილეობდა. მათი პოპულარობა იზრდებოდა და ტედის კომპანიის უპირატესობა ნელ-ნელა მცირდებოდა. 1999 წელს ვინსმა გადაწყვიტა ახალი ვარსკვლავებისთვის მეორე მთავარი შოუ შექმნა, სახელწოდებით SmackDown-ი. ამ წლისთვის WWF-ი კვლავ რეიტინგის ლიდერი გახდა და ახლა უკვე WCW აღმოჩნდა კრიზისში. ტედის კომპანიას ფინანსური და შემოქმედებითი პრობლემები დაიწყო, რასაც საბოლოოდ მისი კომპანიის ჩამოშლა მოყვა. 2001 წელს ვინს მიკმენმა WCW შეისყიდა, რითიც ოფიციალურად დასრულდა ეს დაპირისპირება და WWF-ი დარჩა დომინანტ ორგანიზაციად. WCW is in my hands. ამით ვინსმა დაამტკიცა, რომ კრეატიულობა და პერსონაჟების განვითარება უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე უბრალოდ ფული. WCW-ს ვარსკვლავები კი WWF-ს შეუერთდნენ. დღეისათვის მოდი აქ გავჩერდეთ, დანარჩენს უკვე შემდეგ ვიდეოში შევეხები. მადლობა, რომ უყურე ვიდეოს, თუ მოგეწონა არ დაგავიწყდეს ვიდეოს მოწონება და არხის გამოწერა.